მე ვარ მარიამ კუნიკაძე, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სოციალური მუშაობის სამაგისტრო პროგრამის კურსდამთავრებული. ჩემთვის სოციალური მუშაობა არ არის უბრალოდ პროფესია. ეს არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ადამიანების წინაშე, რომლებსაც სჭირდება ჩვენი მხარდაჭერა. სოციალური მუშა კი დაიყო და ჩამოყალიბდა სოციალური მუშაკად არის ძალიან რთული და ამავე დროს საპასუხისმგებლო. განსაკუთრებით რთულია მაშინ თუ მხოლოდ თეორიულ მასალაზე ეფუძნება სწავლება. ამ მხრივ განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და სასიხარულო არის ჩემთვის ილიანის სოციალური მუშაობის პროგრამა, რომელიც მთლიანად ორიენტირებული არის სტუდენტების პრაქტიკულ გამოცდილებაზე და ცოდნაზე. ჩვენ 2 წლის განმავლობაში გვქონდა საშუალება დავსწრებოდით არაერთ კონფერენციას, სადაც თავიანთი საერთაშორისო გამოცდილებები გაგვიზიარა სოციალურმა მუშაკებმა, ასევე სალექციო კურსის განმავლობაში ლექტორებთან ერთად ხშირად და ძალიან კარგ გამოცდილებას გვიზიარებდნენ ხოლმე არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები. ჩვენ მათთან ერთად შეგვეძლო სხვადასხვა შემთხვევების და кейსების განხილვა და მათგან ვიღებდით საპასუხოდ ძალიან კარგ რეკომენდაციებს და უკავშირს. ყველაზე მთავარი კი, რაც მომცა ილიანმა და სოციალური მუშაობის პროგრამამ არის ის, რომ 2 წლის განმავლობაში გვქონდა არაჩვეულებრივი პრაქტიკა სხვადასხვა ორგანიზაციებში. შეგვეძლო ჩვენ თვითონ გადაგვეწყვიტა, რომელ ორგანიზაციაში გვინდოდა პრაქტიკის გავლა, ვიყავით მაქსიმალურად ჩართულები ყველანაირ საკითხში, გვქონდა ძალიან კარგი შესაძლებლობა, გვქონოდა უშუალო კომუნიკაცია ბენეფიციარებთან და ეს იყო ყველაზე დიდი სტიმული და მოტივაცია იმისა, რომ ჩვენ ამ სფეროში დარჩენილიყავით. ბოლოს განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაუხადო მთლიანად პროგრამას, ილიანს და ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ ის დღეს ზუსტად იმ ადგილას და იმ სფეროში ვარ, სადაც უნდა ვიყო. და საბოლოო ჯამში მე ნამდვილად ვარ ილიანელი.